ბრუნდებით რეკლამის შემდეგ და წიგნის მოყვარულთათვის და არა მხოლოდ მეტად საინტერესო ინფორმაცია გვაქვს. 25-27 დეკემბერს საჯარო ბიბლიოთეკაში წიგნის ფესტივალი გამართება. ვინ მიიღებს მასში მონაწილეობას და რით იქნება წლევანდელი ფესტივალი განსხვავებული წიგნის გამომცემელთა და გამომცემლებთა ასოციაციის დირექტორი ჩინეთიმ ბერიაშვილი და გამომცემლობა ინტელექტი და არტანუჯის წარმომადგენელი გვანცა ჯობავა მოვიწვიეთ სტუდიაში. გვანცა, ორგანიზატორი, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით. კაპიტან ჩინეთიმი სულ ცოტა ხანში შემოგვიერთდება. რით იქნება განსხვავებული წლევანდელი ფესტივალი? მოგესალმებით, წიგნის სახალხო ფესტივალი წელს ტარდება უკვე მეორედ. შარშან ჩატარდა პირველად, გამომცემელთა ასოციაცია არის ორგანიზატორი თბილისის წიგნის ფესტივალის, რომელიც ძალიან დიდი ტრადიცია უკვე საქართველოში და მაისში ტარდება ხოლმე და გადაწყდა ასე, რომ უკვე იყო ეს საჭიროება საზოგადოებაში, რომ მეორედაც ჩატარებულიყო და ეს ყოფილიყო წინასაშობაო სახალხო ფესტივალი. წელს პირველად ტარდება ეროვნულ ბიბლიოთეკაში და ეროვნული ბიბლიოთეკა არის ამ ფესტივალის მთავარი პარტნიორი და ვფიქრობთ, რომ ეს არის მართლა ძალიან კარგი სივრცე ამ ყველაფრისთვის, წიგნის მოყვარულებისთვის, წიგნის ფესტივალისთვის. წელს ფესტივალზე მონაწილეობს დაახლოებით 30-35-მდე მონაწილე, ეს არის გამომცემელი, ეს არის გამორცელებელი წიგნის მაღაზია და სხვათა შორის უნივერსიტეტებიც კი და ძალიან კარგია, რომ ყველა ის სფერო, რომელიც წიგნთან და განათლებასთან არის დაკავშირებული, თავმოყრილი იქნება ეს სფეროში. არის რაიმე კონკრეტული მესიჯები გასაკეთებელი თუ ვთქვათ გამომცემლები ნებისმიერი ან თავისუფლება აქვთ რით იქნება წარმოდგენილი? რა თქმა უნდა, ისინი თავისუფალი არიან არჩევანში, რით იქნებიან წარმოდგენილი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი პირობა ის, რომ იყოს დიდი ფასდაკლება ფესტივალზე, იმიტომ რომ საშობაოდ და საახალწლოდ რა თქმა უნდა მკითხველი ელოდება ფასდაკლებას და საერთოდ ჩვენს ფესტივალებზე ყოველთვის ასე ხდება ხოლმე, რომ ფასდაკლება გვაქვს ნამდვილად 50-60-70%-იანი. საჩუქრობა შეგვიძლია ახლა დავუსვათ ფიქსირებას. რა თქმა უნდა და ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ საახალწლოდ დამკვიდრდეს საქართველოში ტრადიცია იმის, რომ ვაჩიქოთ ერთმანეთს წიგნით მათ შორის და რომ ეს ძალიან მართლა ძალიან კარგი შეხება. საჩუქარი იქნება ამასობაში ცინათი ბერიაშვილის შემოგვიერთს და მოგესალმებით. ამერ მნიშვნელოვანია ამგვარი ფესტივალების ჩატარება, ჩვენიც შარშანოს ჩატარდა, თუმცა წელს უკვე ვისაუბრეთ, რომ იქნება ოდნავ განსხვავებული და უფრო დატვირთული, ასე ვთქვათ. ბატონო, ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ზოგადად ერისთვის და ქვეყნისთვის ასეთი ტიპის ფესტივალების და ღონისძიებების ჩატარება, რადგან ეს ხელს უწყობს წიგნიერების დონის სამაღლებას, ინტერესს, ამ ინტერესის ზრდას ამ სფეროს მიმართ, ზოგადად სექტორის განვითარებას, რაც ვფიქრობ, რომ პირდაპირ პროპორციული არის ყველანაირი კეთილდღეობის, მათ შორის მატერიალურისა. სწორედ ეს არის ჩვენი მიზანიც, გვანცამაც აღნიშნა. უკვე მე 17 წელია ასოციაცია ორგანიზებს მაისში თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალს და ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ სექტორში და სწორედ ამიტომ, რომ ახალწელსანაც რაღაც ფორმით ასოცირებული იყოს წიგნი და ასე ვთქვათ, ხალხი მივაჩვიოთ იმას, რომ ახალწელს გარდა სხვა რაღაცეებისა წიგნით შეიტანონ საახალწლო სამზადისის პროცესში და აჩუქონ ერთმანეთს წიგნები, სწორედ ამ მიზნით. კი, აშკარად იგრძნობა წლიდან წლამდე, რომ გამოდგომა არის. წინათი მინდა კითხვა, ვთქვათ, პროგრამა რომ გავაცნოთ მაყურებელსაც და პრინციპში ჩვენც, რომ როგორი პროგრამა იქნება 25-დან 27 დეკემბრამდე, ანუ ადამიანები მოვიდნენ ოჯახებით, ბავშვებით, თუ აი როგორ გააკეთონ ეს ყველაფერი და საბიზნესო ორი პროგრამა გვაქვს, იმიტომ რომ გვაქვს ერთი სცენა, სადაც ძირითადი ღონისძიებები მიმდინარეობს და ტრადიციულად ეწყობა საბავშვო კუთხეც, სადაც ცალკე პატარებისთვის არის დაგეგმილი უკვე პროგრამა, მორგებული სპეციალურად გარკვეულ საკობრივ ჯგუფებზე. წელს ჩვენი პარტნიორი არის საბავშვო კუთხეში ეროვნული ბიბლიოთეკა, რომელიც გვიწყობს ამ კუთხეს და ასევე ასეთი ორგანიზაცია არის ასფურცელა, რომელიც უშუალოდ ბავშვებთან მუშაობს, დიდი გამოცდილება აქვს ამ კუთხით და აი წიგნის კითხვა, გარჩევა, შემდეგ ამ წიგნის კითხვასთან დაკავშირებული დამატებითი გასართობი, ასე ვთქვათ, აქტივობები და იგეგმება. სამ დღეზე ალაპარაკი და ამიტომ ჩვენს Facebook გვერდზე დეტალურად უნდა იხილონ მშობლებმა, ასევე სკოლების და ინფორმირებას ვახდენთ, რომ ბავშვები მოგვიყვანონ და ჩართონ. იქნება რომელი საათიდან იწყება და როდის? სამუშაო საათები იქნება 11-დან 8-მდე. სამივე დღეს ასე იქნება და თითქმის ყველა დღის განმავლობაში გაწერილია, როგორც ვითხარით, როგორც საბავშვო პროგრამა, ასევე ღონისძიებები, ახალი წიგნების პრეზენტაციები. საბავშვო პროგრამას ამოვიკითხოთ აუცილებლად. აუცილებლად. ისე რომ
თქვენ შეგეძლებათ საბავშვო კუთხეში დატოვოთ ბავშვები და შვიდათ შეიძლება. ხო, თუ დარჩებიან დატოვოთ ბავშვები და თქვენ ვარაუდობთ დარჩებიან იმდენად კარგი პროფესიონალები. მოივლით გამოფენას, ასე ვთქვათ, წიგნის ფესტივალს. განსა გამომცემლობებისთვის რამდენად მნიშვნელოვანი ამ მსგავსი ღონისძიებები გვახსენეთ, რომ ვთქვათ, ერისთვის კარგია ზოგადად საზოგადოებისთვის განვითარება წიგნი და ასე შემდეგ. ეხლა მაგას საუბარს უსწავლობთ. გამომცემლობებს რამდენად კარგია, რამდენად არის ასე ვთქვათ პლატფორმა იმისა, რომ კითხვათან კონდეთ უფრო ახლო და პირდაპირ კონტაქტი. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ფესტივალები, ზოგადად იმ მიზნით, რომ ჩვენი ყოველას მიზანია, რომ კითხვა და წიგნი გახდეს პოპულარული საქართველოში, ეს ცხადია ჩვენ საქმიანობას ძალიან ეხმარება. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ჩვენ მართლა ძალიან ისე დემზადებით ყოველთვის თბილისის ფესტივალისთვისაც და ამ ფესტივალისთვისაც და თვითონი გამომცემელი ცდილობს, რომ მაქსიმალურად ახალი გამოცემები მოამზადოს სპეციალურად ამ დღეებისთვის, იმიტომ რომ კითხველი ყოველთვის ელოდება ჩვენგან სიახლეებს და ჩვენს გვინდა, რომ რაღაც ძალიან საინტერესო პრეზენტაციები გავაკეთოთ, ღონისძიებები და აუცილებლად ახალი ცდილობა. გაყიდვის სტიმულირება ცხადია ხდება, ამას ჩვენც უწყობთ ხელს იქიდან გამომდინარე, რომ კითხვა იცის, რომ აუცილებლად ფასდაკლება იქნება და ძალიან ის გამჩნენია, რომ ისინი ინახავენ თანხებს იმისთვის, რომ ფესტივალზე მოვიდნენ და იქ უკვე ძალიან შეღავათიან ფასში შეიძლება. ჩვენთვისაც ცხადია, ძალიან კარგია, იმიტომ რომ ველოდებით ჩვენ მკითხოს და მკითხველი გველოდება. არჩევანი დიდი იქნება ალბათ. ცხადია, არჩევანი და საბავშვო ლიტერატურისა ალბათ იქნება წარმოდგენილი ფართო სპექტრით. ავტორები თუ იქნებიან ქართული ავტორები? აი შეხვედრებთან, ანუ როგორც ვთქვი, უფრო სცენაზე გასამართ ღონისძიებებში, პროგრამაში გასაღები. პროგრამაში იქნება გარდა ახალი წიგნების პრეზენტაცია, ის როგორც თარგმანების, ასევე ქართული წიგნების შეხვედრები ავტორებთან, საჯარო კითხვა და ასეთი ტიპის ღონისძიებები. უნდა შემიძლია აღნიშნო მაგალითად, რომ წინანდლის პრემიის ნომინანტების გამოცხადება მოხდება ჩვენი ფესტივალის ფარგლებში, პროზის და პოეზიის ნომინაციებში და მაგალითად აი ამ გამოვლენილ ნომინანტებთან ყოველასთან დაიგეგმება შეხვედრების ტიპის ღონისძიებები, საჯარო კითხვა, გაცნობა ამ ავტორების. ასეთ სტილში ბევრი ქართველი ავტორის ნახვის შესაძლებლობა ექნება. ძალიან კარგი. ანუ კარგი ღონისძიების და კარგი ფესტივალის მოლოდინ შევარ და ჩვენ ისღა დავშენია მოუწოდოთ საზოგადოებას, რომ ვივიდეთ წიგნის ფესტივალზე, წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. 25-დან 27 დეკემბრამდე, დილის 11-დან 30-მდე. ჯერ გესტუმრები დაუწინებლად. კი ბატონო. დიდი მადლობა სტუმრებს. ჩვენ კიდევ ახლა ამინდის პროგრამის გადაღებას.